სამი შვილი მომიკვდეს თუ ყველაფერს არ ვაკეთებდე ძმაო, რომ აი ეს ფული ჩავრიცხო ძმაო. აი ის იმ დონეზე ვარ გაჭედილი, ყველაფერს ვჩალიჩობ. და ჩემი ბიძაშვილი დათო შუაში დგას, ყველაფერს ვიჩალიჩებ, რომ შევკრა რა. აი ეხლა მე შენ გეტყვი რაღაცა, ჩემი დედა აღარ დაურეკო. თუ არ ჩამოხდარ მანქანიდან. 1500 ლარი ძმა დაგიჯდება 5000 ლარი. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ქვეყნის მასშტაბით ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი 29 პირი დააკავეს. ხოლო სამ პირს ბრალი დაუსწრებლად წარედგინება. მათ შორის ერთი საზღვარგარეთ მყოფი კანონიერი ქურდია. გამოძიების ცნობით, ბრალდებული პირები პირადი მატერიალური სარგებლის მიღების მიზნით აქტიურად ერთვებოდნენ მოქალაქეებს შორის არსებული ფინანსური დავების გადაწყვეტაში. აღნიშნულ პროცესში ჩართული იყო საზღვარგარეთ მცხოვრები ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი ბესიკ ჯაფარიძე. ბრალდებულები საზღვარგარეთ მყოფ კრიმინალურ ავტორიტეტთან შეთანხმებით მოდავე მხარეებთან ერთად პერიოდულად აწყობდნენ ეგრეთ წოდებულ ქურდულ გარჩევებს. დისტანციური კომუნიკაციის და პირადი შეხვედრების დროს ბესიკ ჯაფარიძე კრიმინალური სამყაროს წესების და ეგრეთ წოდებული ქურდული ტრადიციების შესაბამისად იღებდა საბოლოო გადაწყვეტილებებს, რომელთა საფუძველზეც ერთ-ერთ მხარეს მეორე სასარგებლოდ სოლიდური თანხის გადახდა ეკისრებოდა. გამოძიების ცნობითვე, დაკისრებული ვალდებულებების შეუსრულებლობის ან კონკრეტული ვადების დარღვევის შემთხვევაში ბრალდებულები მოქალაქეებს და მათი ოჯახის წევრებს ფიზიკური ანგარიშსწორებით, ჯანმრთელობის დაზიანებით და სიცოცხლის მოსპობით ემუქრებოდნენ. დანაშაული 15 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ხო, რა შვები, რა, აბა შენა ძმაო, შენ როგორ ხარ? ხუთიანზე ყველაფერია ნორმალურად რა. რაო, მაგ დედამ. ერთხელ მალაპარაკე ევე შენ ვიდეოც რა, დათუნა. მერე რა მინდა? ვინ რა უნდა იცოდეს ხო ბიჭო, თუ არა გაქვს. ესეთი კაცი იმას აქნეს ხო გვერდი იმას აუარეს ხო ჩვენ ძმას ხო პატუდარ დააყენეს ხო ხუაზე ხარ? შენ აქ ეს ყველა გიცნობს აქ ჩემი დედა. ეს გვერდი აუარა მეთქი ესე მეთქი და ამის დედა და როგორც იყო მოსაქცევი ისე მოვექეცი რა და წავიდა ძმა ქურდული ხატიდან წავიდა დედას და ზონიდანაც წავიდა ძმა და იმენა უკანასკნელ მეთქი ამის დედა ამისი მე. როგორც იყო მოსაქცევი ისე მოვექეცი რა. თავზე ვაფურთხე და აი რავი კაროჩე რა აღარ გავაგრძელებ. სამი შვილი მომიკვდეს თუ ყველაფერს არ ვაკეთებდე ძმაო, რომ აი ეს ფული ჩავრიცხო ძმაო. აი ის იმ დონეზე ვარ გაჭედილი, ყველაფერს ვჩალიჩობ. და ჩემი ბიძაშვილი დათო შუაში დგას, ყველაფერს ვიჩალიჩებ, რომ შევკრა რა. აი ეხლა მე შენ გეტყვი რაღაცა, ჩემი დედა აღარ დაურეკო. თუ არ ჩამოხდარ მანქანიდან. 1500 ლარი ძმა დაგიჯდება 5000 ლარი. სამ საათზე უეჭველი ჩავ. ეს თუ ჩაგერი ფული მოიტან ჩემი დედა თუ არ წაგართვა მანქანა. გელოდები აი ეს მეთქი ასე არ სამ საათამდე ჩავლი. აი გელოდები ფული მოიტანე დროზე. რა პირით მაგინებს შეხედე ძამე, შეხედე. მერე მეორე ლეზოს აქ არ ჩამოსწევი რა თან შენი დედის ფსივ. მე ცალკე ვარ დედის და ლეზო ცალკე შენ ეს პირში. შენ რა ის კაი პირში ხარ, მე მაქვს პრეტენზია შენთან. ხო და ქურდებთან რომ იყვალ იქანა, სიმონ, ისეთი მიმაგათობა გააკეთე, გაიგე რა გეიჩხიდე, ანაირი შენ დედა სიმონ, შენ ქურდებთან ჩადე იქანა. საათი მეიპარენ ბიჭო და ჯენზე ყავდა შეერთებული თუ რამდენად მომიტო ყველაფერი ხო, მაგრამ ბიჭო მომისმინე რა მაინტერესებს. არ უნდა გამოჩდე, კაროჩე. და მერე გადაკვეთა სიმონ მოქმედება, მანამე დატურყვა გინდა? არ მინდა, რა მინდა გადავჭი მუხლებში, მუხლს მოვაჭრი კიდე. ეს ქურდებთან რო შევხვდით იმის მერე გამოგიგზავნე. არა, კაცო. ქურდების მერე ბიჭო, ქურდმა რა თქვა? გაგიჯდნენ ამის დედაში. სულ ჩემოიყვანო ხო არ მეტყვიან ახლა მიდი დაბრინდეო. ხო, ჩვენ ჩვენი ცხოვრებიდან გამომდინარე, წამი უნდა ჩავიდეთ იქ, გამიგე? თუ ერთვერი უნდა ჩავიდეთ, პირბაგებარებს და მიდი უნდა ჩავხვიდე, გამიგე? ნაგინები ვყავარ იქ საქართველოდან კი პოლონეთში, მაგის გვერდით დამოვედი. მაგის დედა შევ ვილაპარაკე, გამიგე, ჩამოვიყვანოთო თუ ხდება ნუ რო დაჭრეს. კაროჩე, გამირეკა ამან ლუკაია მიკიჩის ბავშვო. ხო, ნუ დაჭრესო და კაროჩე, აქე და აქეო ლედგენდერას ბავშვმა ამოიარა. ასე თქვაო, კაროჩე, ექნებაო, ქურდებს ვაცოდინეო, გაიგე? და მეთქი მაგას და დაურეკე. ამირეკა შევეხე რა, მეთქი შენ რა ეს ქურდობა კი ვაჯახი ტელეფონზე. ამირეკა ბიჭო ქურდთან ერთად და ასე ქურდია, მაგია და მე ვარ. აროას დაროა, მეთქი ესა და ესა ვარ, გამიგე ცხოვრები, რა ფუსეუნები, გამიგე, გავეცანი რა. ამასთან ერთად რა გელაპარაკოს, ხო იმენა ვეხები როგორ, იცი ბოლომდე. მერე ეს ლაპარაკდა, ბიჭო გაჩონდი მეთქი, შენ არა გაგმერჩი უფლება, მე როცა ვლაპარაკობ, შენ ქურდთან შემაცმადიო ლაპარაკი თქვა და მეორე ჩამერთო და შენ ბიჭო დედის შენ დედას მე გამ და ეშხაბერი მამუკია ხონელი ქურდი ამ გამივიყვე რა ქურდულად არის სასროლი და დასაგდები. დასაძახებელია რა. და ეგ შენ ეგ და დედის ხო გეიგე? ამომწურავად იმათ ვაცოდინე ის და იმ დარეკავდნენ ქურდები კაცი მომხმარე საგერა ჩვენთან ერთად იყო და არ დაგვაკმაყოფილეს არ გვაცოდინეს მაგის დედა როგორ ხო და ისინი მოგვიდგებოდნენ ქურდულად. ამან დააშავა მაგრამ ჩვენ რატო არ გვაცოდინეს? ვინმეს არ გაქვთ პრეტენზია? რატო არ დაგვაკმაყოფილე რაზე იპარაოთ? რამე ეგ რო ყოფილიყო შეიძლება აქეთ დაეტრიალებ. კი, ტრიალებენ თუ დარეკავს გეუბნება აბა ვინმესთან პრეტენზია გაქვთ? როგორ გაიცანიათ ბიჭებ, როგორ იცნობ? ეტყვი ქუჩის ბიჭები. რატო არ დააკმაყოფილე? არა, მაგას პასუხი არ არსებობს. მაშინ პრეტენზია უნდა უთხრა. გოიმები არიან ჩვენთან მოსულები. იმ გოიმებთან ხო გინდა რომ შენც ხელმოდაჭიდი ქონდეს რომ გადაახდენო, აგერ ჩემთან არის. პასუხისმგებელი თვითონ ახდება, მე იმის სიტყვები არ მითხრა მეთქი ძმაო, შენ თუ მეტყვით ხო? შენი გასაგებია. და თვითონ ამბობს ბრატ, რომ აი თვის ბოლოს გავასწორები. მე რამდენი უთხრა 5000 დოლარი. 5000 50000 დოლარი გამოგაყრა. 12000 რა. ეს თუ მოვა მალე ვინმე ქუჩის ბიჭი მომავალი ძველი ან ჩვენიანი ვიღაც უბრალოდ. რამე უცებ უნდა მოხდეს ორ-სამ დღეში რა, რომ გოიმი всё შეშინდა ეს გაიგე ის რომ დედას მანქანა წავართო, მალე ჯანმრთელობას წავართო. გაიგებ რა. ბოლომდე ქუჩა რო იყოს, კი ბატონო, მაგრამ არ არის რა. თვითონვე ამბობ არისო კაცო, ამანათად კაცო ეს არისო რა ის ქუჩა ვაფშე არის. სულიყო რომ კაი ტიპია და რამე ჩემი დედა არც დაუაზრდები. ხო ძმა. აი ეხლა გამოვედი დარბაზიდან, აი ეს. მოვალ ეხლა.